main card-ის მორიგი ორთაბრძოლა და დაპირისპირება ბექა თამლიანი წალკა 21 წლის და გურამ გიორგი კაბულაშვილი 26 წლის გორი გურამ ფაითის მებრძოლი ხოლო warriors თბილისი MMA აი ამ გუნდის წარმომადგენელია ბექა თამლიანი. საინტერესოა წონა 77 კილოგრამი. დაპირისპირება გურ განვითარდება. ფაქტია რომ main card-ზე უკვე ორი ძალიან მაგარი ბრძოლა ვნახეთ. ერთი უკა ბრეგვაძის დომინაციით მეორეში ვეფხო ჭინჭარაულმა მოახერხა გამარჯვების მოპოვება. აი გიორგი კარგად დაიწყო, მაგრამ ბექამაც ხათაშორის ფეხი ძალიან სწრაფად დაუჭირა ახლა. ტკივნეულს ეცდება, მაგრამ რამდენიმე ძალიან ძლიერი დარტყმა ხედავთ. კი, უკვე იქ სისხლია მე მგონი და ვერ შევნიშნე საიდან, იმიტომ რომ კი, გაუსკდა. სხვირიან აი დაინახა რეფერიმაც და ანუ ოდნავ აქ კანი გახეული ალბათ. გიორგი უტევს, სხვათაშორის აი ძალიან აი ეს კარგად მუშაობს რა, ძალიან მომწონს ახლა რასაც უყურებ. ზედმეტ მოძრაობებს არ აკეთებს. ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის. სხვათაშორის როგორც გითხარს რევანშია ეს შეხვედრა ერთგვარი თამლიანმა მოახერხა პირველი დაპირისპირების მოგება კაბულაშვილის წინააღმდეგ და ახლა ცდილობს მეორე დაპირისპირების მოგებას თამლიანი და კაბულაშვილი თავისუფლი რევანშის აღებას. რამდენიმე ძლიერი დარტყმა ახლოს არიან როგორც ხედავთ მებრძოლები ერთმანეთთან. კიდევ ერთი დარტყმა კაბულაშვილის მხრიდან. თამლიანი თავისი ფეხით ცდილობდა ილეთ შესრულებას, ეს დარტყმა გაუცუდა. აქ სპორტმენები უკვე შედარებით გამოცდილები არიან, რასაც უყურებ. აი, კიდევ მოარტყა. ეხა ბექა თავის ილეთზე მოკვა, მაგრამ გადმოატრიალა თამლიანმა. მოახერხა ეს ალკილმა სპორტსმენმა და ახლა უკვე ეცდება აქ დარტყმების შესრულებას. რამდენად გამოუვა ეს ყველაფერი. ძალიან საინტერესო და დაძაბული ბრძოლა. ყველას დაძაბული ალბათ რაც ნახეთ main card-ზე და რასაც ვადევნებთ თვალყურს. სადა კაბულაშვილმა გაქცევა. თამლიანი თავისუფლად ცდილობს მეტოქეს ისე რამდენიმე დარტყმა განახორციელოს, ან შებოჭვაზე დაიჭიროს. აი ხა ბექა არის დომინანტი. და მე მგონი დახჭობას უპირებს და კისერი როგორ უჭირავს უბრალოდ კარგად არ ჩანს აქ. მე მგონი კარგად დაუჭირა. კარგად დაუჭირა და მე მგონი დასრულდება ეს ბრძოლა ეხლა. თუმცა ვერ ხედავ კისერში კარგად არა. კარგად არ ეჭირა, თორე არ გაუშვებდა. თამლიანმა რამდენიმე დარტყმა განახორციელა აქ უკვე და კაბულაშვილმა თავი უნდა დაიცვას. კიდევ ერთი დარტყმა. ვერ ახერხებს ჯერჯერობით გიორგი წამოდგომას. პირველი რაუნდის დასასრულისკენ უკვე მივდივართ. არ ვიცი ზუსტად რამდენი დროა დარჩენილი. ფაქტია რომ თამლიანი ესე ძალიან ბევრს აქტიურობს და დანებდა კაბულაშვილი და თამლიანის მეორე გამარჯვება გიორგი კაბულაშვილის წინააღმდეგ.
მახჩობელა გაუკეთა. ამათი პირველი ბრძოლა არ მინახავს, ალბათ მაშინაც რაღაცა დროზე ადრე იქნებოდა ჭიდაობით, იმიტომ რომ აშკარად პარტერში ბექა ნამდვილად კარგად მუშაობდა ვიდრე გიორგი. მეორე ბრძოლა ამ მებრძოლებს შორის, სადაც თამლიანმა მოახერხა გამარჯვების მოპოვება.